ბრძოლა ბოლომდე გამარჯვებამდე ასეთია განწყობა ოპოზიციურ პოლიტიკურ პარტიებში გუშინდელი მოვლენების შემდეგ. ნაციონალურ მოძრაობაში ამბობენ, რომ აგრძელებენ ბრძოლას მსოფლიო ბოროტების რუსული იმპერიალიზმისა და მისი მარიონეტული რეჟიმის წინააღმდეგ საქართველოში. მათთვის 4 ოქტომბრის აქცია ადასტურებს, რომ ხალხი არ ურიგდება ივანიშვილის რეჟიმის მიერ ქვეყნის მიტაცებას. გარკვეული პრეტენზიები გუშინდელი აქციის ორგანიზების მიმართ ისმის სხვა ოპოზიციური პარტიებიდან, რომლებიც თავიდანვე არ ეთანხმებოდნენ ერთი თარიღის დასახელებას ავტორიტარიზმის დასასრულებლად. მაგრამ მათთვისაც მთავარი სამიზნე არის რეჟიმი, რომელსაც ძალადობის ერთადერთ წყაროდ მიიჩნევენ. ვინ როგორ ხედავს ბრძოლის გაგრძელების გზებს? ოპოზიციური პარტიების პოზიციებს ნინი ბალანჩივაძე გაგვაცნობს. მიუხედავად არაერთ საკითხთან მიმართებით განსხვავებული პოზიციებისა, პროდასავლური ოპოზიციური პარტიები, რაზეც თანხმდებიან, არის ის, რომ ბრძოლა უნდა გაგრძელდეს უკომპრომისოდ, ვინაიდან მათი შეფასებით სწორედ ქვეყანას ყავს ერთადერთი მოწინააღმდეგე და მტერი, ეს არის რუსეთის ფედერაცია და ბიძინა ივანიშვილის რეჟიმი. შესაბამისად, ისინი დანებებას არ აპირებენ და აანონსებენ მშვიდობიან საპროტესტო აქციებს, რაც მიიყვანს სწორედ რეჟიმს ჩამოშლამდე, რაც შეეხება იმ პროცესებს, რომელიც განვითარდა გუშინ ოპოზიციური პარტიების წარმომადგენლები საუბრობენ კრიტიკასთან დაკავშირებით, მათ აქვთ გარკვეული პრეტენზიები სწორედ გუშინდელი დღის ორგანიზატორებთან დაკავშირებით, გულისხმობ რუსთაველის გამზირის წარმომადგენლებს, ამბობენ იმას, რომ მათთვის მიუღებელი არის ის სტრატეგია და გეგმა, რომელიც გუშინ მოვისმინეთ თავისუფლების მოედანზე და რის შემდეგაც უკვე ამ გაერთიანების წევრებმა გადაინაცვლეს პრეზიდენტის რეზიდენციასთან და იქ საზოგადოებამ ნახა, როგორც განვითარდა პროცესები. შესაბამისად, კრიტიკა ისმის სწორედ ამ მიმართულებით, რომ ეს გეგმა არ ყოფილა იმ მოქალაქეებთან შეთანხმებული და მათ შორის ოპოზიციური პარტიების წარმომადგენლებთან, რომლებიც უკვე 300-ზე მეტი დღის განმავლობაში დგანან რუსთაველის გამზირზე და აპროტესტებენ როგორც გაყალბებულ არჩევნებს, ასევე პროდასავლური კურსიდან გადახვევას ქართული ოცნების მხრიდან. თუმცა ისინი საუბრობენ იმაზეც, რომ ეს ბრძოლა ისევ უნდა გაგრძელდეს და ნიხილიზმმა არ უნდა მოიცვას საზოგადოება, ვინაიდან ბრძოლას ყოველთვის მოაქვს შედეგი და ასევე საუბრობენ იმაზეც, რომ ერთ დღეში არ სრულდებიან რეჟიმები. შესაბამისად, ესეც შეცდომა იყო მათი შეფასებით, როდესაც აანონსდებოდა 4-ში დაწყება და დასრულება და ამბობენ, რომ გრძელვადიანად უნდა გაგრძელდეს სწორედ საპროტესტო მუხტი. კრიტიკის ქართ ცეცხლში გავატარე რამდენიმე კვირით ადრე და რამდენიმე დღით ადრე ოპოზიციის ის ნაწილიც, რომელიც ამ ფსევდოარჩევნებში მონაწილეობდა და ის ნაწილიც, რომელსაც მიაჩნდა, რომ 4-ში შტურმით და რაღაც ასეთი მოქმედებით შეიძლებოდა რამე სიკეთის მოტანა ქვეყნისთვის, ეს მოწოდებები, რომ ხვალ დასრულდება და ზეგ დასრულდება, არის კონტრპროდუქტიული და ერთადერთი სწორი გზა ისაა, რომ ჩვენ ხვდებოდეთ, რომ საქმე გვაქვს არა უბრალოდ რაღაც ლოკალურ ფეოდალთან, არამედ რუსეთის კრემლის ემისართან საქართველოში. ჩვენ ვერანაირ ასე ვთქვათ, ან პასუხისმგებლობას, ან რაიმეს ვერ ავიღებთ ამ აქციის მიმდინარეობასთან და მართვასთან დაკავშირებით. ერთადერთი, რაც შეგვიძლია ვთქვათ, არის ის, რომ თავისუფლების მოედანი 10,000-ობით ხალხთან ერთად იდგა ამ აქციაზე, ისევე როგორც დგას 300-ზე მეტი დღეა, დღის გამოუტოვებლად და ითხოვს იმას, რაც არის სამართლიანობა. ეს არის პოლიტპატიმრების დაუყოვნებლივი გათავისუფლება და რიგგარეშე საპარლამენტო არჩევნების დანიშვნა. გუშინდელი დღე ჩვენთვის იყო დასტური, რომ პროტესტი არის ისევ მზარდი და ისევ გრძელდება და ხალხი ისევ უკმაყოფილო და გაბრაზებულია. ამავე დროს ცარიელი უბნების იმის დასტური იყო, რომ ხალხმა არ მიიღო აი ამ არჩევნებში მონაწილეობა, რაც არჩევნები თავისი არსით არ იყო. რაც შეეხება ინციდენტებს, რაც მოხდა და აი ამ რაღაც ქართული ოცნების პროპაგანდას, ამაზე თავად ორგანიზატორებმაც ისაუბრეს, რომ გარკვეული შეცდომები იყო დაშვებული, მაგრამ ეგ არ ცვლის ჩვენს საერთო მიზანს და ჩვენს თავარ მიზანს, რომ შესაძლებელია ამ ქვეყანაში მდგომარეობა. ამან გარკვეულწილად გამოიწვია მშვიდობიანი პროტესტის ერთგვარი დისკრედიტაცია, შეიძლება ითქვას, რაც ძალიან სამწუხაროა, რადგან ჩვენთვის ძალიან დასაფასებელია მშვიდობიანი პროტესტის არსებობა ამ ქვეყანაში და თითოეული ის ადამიანი, რომელიც 1 წლის განმავლობაში უწყობდა აპროტესტებს ოცნების მოძალადე რეჟიმის უკანონო ქმედებებს. ამიტომ ჩვენი პოზიცია არის, რომ აი ამ ყველაფერზე პასუხისმგებლობა არა მხოლოდ ორგანიზატორებს, არამედ იმ პოლიტიკურ პარტიებს, პოლიტიკურ ლიდერებსაც ეკისრება, ვინც არ გაემიჯნა როგორც მინიმუმ ამ პროცესს. არჩევნები არ შედგა, რაც შეეხება პროტესტს და ბრძოლის გაგრძელებას. როდესაც რთული მომენტი დგება, ან უკმაყოფილოები ვართ, ან
ვბრაზდებით და სასოწარკვეთილებაში ჩავარდნილები დამნაშავეს ვეძებთ. გაკვეთილები გამო გვაქვს და ვაგრძელებთ ბრძოლას. სასოწარკვეთა გვასუსტებს. ამ ტიპის ბრძოლაში არასწორი ან დღეს, ან არასდროს. სწორია დღესაც, ხვალაც ბოლომდე. ჩვენი გამძლეობა არა წარმატებიდან წარუმატებლობამდე სიარულშია, არამედ წაბორძიკების შემდეგ ადგომაში და ბრძოლის გაგრძელებაში ბოლომდე. სრულიად ოპოზიციური სპექტრი, მათ შორის ერთიანი ნაციონალური მოძრაობა თანხმდებიან იმაზე, რომ გუშინდელმა დღემ ასევე დაადასტურა ისიც, რომ ქვეყანაში არჩევნები არის არალეგიტიმური და ამას ცხადყოფს 10,000-ობით მოქალაქის გამოსვლა სწორედ ქუჩაში და ისევ საპროტესტო მუხტის გაგრძელება, რაც შეეხება ერთიანი ნაციონალური მოძრაობის წევრები დღეს აკეთებენ დაკავებების სერიასთან დაკავშირებით განცხადებებს. ჩვენ გვახსოვს, რომ მანამდე რამდენიმე კვირით ადრე 4 ოქტომბრამდე დააკავეს ერთიანი ნაციონალური მოძრაობის პოლიტსაბჭოს თავმჯდომარე ლევან ხაბეიშვილი, რომელიც აკეთებდა სწორედ განცხადებებს მშვიდობიან დამხობასთან დაკავშირებით და ახლა უკვე გუშინ ერთ-ერთი წევრი სწორედ ნაციონალური მოძრაობიდან ირაკლი ნადირაძე დააკავეს. ერთიან ნაციონალურ მოძრაობაში პოზიცია არის მკაფიო, ახლა არ არის ვინმესკენ თითის გაშვერის დრო და ახლა დრო არის სწორედ ბრძოლის გაგრძელების. არავისგან არავისზე თითის გაშვერის დრო ნამდვილად არ არის რა და ვერც ერთი და ვერც 10 ადამიანი ჩვენ ბედს ვერ გადაწყვეტს. ჩვენ თუ გვინდა რომ ერთმა ადამიანმა, ან 10 ადამიანმა, ან 5 ადამიანმა გადაწყვიტოს ჩვენი ბედი, ჩვენ გვაქვს ეს გარემოება უკვე ქვეყანაში. ამიტომ ის რომ გუშინ ბევრი ხალხი იყო იქ, მე დარწმუნებული ვიყავი რომ ბევრი ხალხი იქნებოდა. თუმცა ალბათ არასაკმარისი იმისთვის რომ ხელისუფლებას ეს მიეღო იმად რომ უკან დაეხია და გადაწყვეტილება მიეღო, გაენთავისუფლებინა პოლიტიკური პატიმრები და გაეტარებინა ყველა ის პროცესი, რომელსაც ითხოვდა ხალხი და იცხოვს უკვე 300 დღეზე მეტია. ძალიან მარტივი არის თითის გაშვერა, კრიტიკა, მიმოხილვა და ძალიან რთული გახლავთ წახვიდეთ ასეთ დიდ რისკზე, ასეთი პირადი თავგანწირვის მაგალითია ჩვენო, როგორც აჩვენა 4 შვილის მამა, ჩვენმა თანამებრძოლმა ირაკლი ნადირაძემ, როგორც აჩვენა ბატონმა პატაბურჭულაძემ, ლაშაბეძემ, პატამანჯგალაძემ და რა თქმა უნდა ჩვენი ბრძოლა ამ არ დასრულებულა, ჩვენი ბრძოლა გაგრძელდება იქამდე, სანამ იქნება ივანიშვილის რუსული რეჟიმი საქართველოში. ერთიანი ნაციონალური მოძრაობის პოზიცია იყო ძალიან მტკიცე და ძალიან აქტიურად ვიყავით ჩართული მობილიზაციაში იმისთვის, რომ რაც შეიძლება მეტი ადამიანი გამოსულიყო რუსთაველის გამზირზე, რომ ლეგიტიმაცია არ ჰქონოდა ამ არჩევნებად წოდებულ პროცესს, იქნებოდა ეს საერთაშორისო ასპარეზზე თუ ქვეყნის შიგნით და ამ თვალსაზრისით დღევანდელი დღე შედგა. საპროტესტო ბრძოლა და აქციები არ სრულდება გუშინდელი დღით. სრულიად ოპოზიციური სპექტრი თანხმდება იმაზე, რომ მთავარი მტერი სწორედ პროდასავლური გაერთიანებებისა არის ბიძინა ივანიშვილი და რუსული რეჟიმი. შესაბამისად, მათი მოთხოვნები არის ისე უცვლელი, რაც შეიძლება სწრაფად ჩაინიშნოს ახალი საპარლამენტო არჩევნები და გათავისუფლდნენ პოლიტპატიმრები.